კაია? კი. ესე? კი. ანუ ორიოდე სიტყვით თქვენ შესახებ. ადამიანი. ადამიანი, ერთიოდე სიტყვა. ადამიანი, ადამიანი. ვიცოდი. როგორ ფიქრობ, რა ქმნის რეალურად ადამიანს ბედნიერს? ბედნიერება. რა გავლენას ახდენს ტექნოლოგიები ადამიანის გონებაზე დღევანდელ რეალობაში? ძალიან მავნე იმას ახდენს გავლენას. რა არის შენი აზრით თავისუფლება? ჩემი აზრით თავისუფლება არის თავისუფლებაში. თავისუფლება არის ჰარმონიაში. შუაში. რას შეცვლიდი განათლების სისტემაში? არაფერს არ შეცვლიდი საერთოდ. დავამატებდი რაღაცებს. როგორ ფიქრობ, რაზე მეტყველებს ადამიანის შიში? მეტყველებს რომ ეს არის შიშა ხო არ არის ცოტა. როგორ ფიქრობ, როდის იწყება პიროვნების ზრდა? პიროვნების ზრდა იწყება 17-18 წლის შემდეგ. რა არის შენთვის ჭეშმარიტება? ჭეშმარიტება არის იმაში, რაღაცეებში. რატომ გგონია ადამიანი რატომ იტყუება ყველაზე ხშირად? იმიტომ იტყუება, რომ ერიდება. როგორ გაიგე რომ შეიცვალე? რომ შევიცვალე, ვეღარ დავიმახსოვრე მერე. რატომ სჭირდება ადამიანს მიზანი? მიზანი თუ არ გაქვს, არის ძალიან რატო არ მაცდი? რატომ სჭირდება ადამიანს მიზანი? სჭირდება იმის, რომ იმაშურებოდეს, რა ქვია, მიდიოდეს იქ და მიზნისკენ რომ ისწრაფოდეს სჭირდება მაგის სისწრაფის გამო.